მოგესალმებით მეგობრებო, დღეს როგორც ხედავთ ისევ და ისევ CS:GO სკინზეზე ვართ, სადაც $2000 გვაქვს, წინა ვიდეოში მოგებული $2000 გვაქვს დეპოზიტზე, ამ კიდე ერთი ცალი გვაქვს აქ რო რამე. მოკლედ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, ეხლა ყურადღებით მომისმინეთ. ამ ვიდეოს შემდეგ, ამ ვიდეოში არა. ამ ვიდეოს შემდეგ გვექნება გათამაშება, $80 ვაუჩერის, ვინც არ იცით, აი ეს არის gift card-ი. სამი ცალი დაგვჭა კიდე. ასე რომ შემდეგ ვიდეოში გათამაშდება. ანუ ამ ვიდეოში კომენტარების დაწერა არაა საჭირო, შემდეგ ვიდეოში, იმ ვიდეოშიც ვიტყვი შემდეგ ვიდეოში აუცილებლად და გვექნება გათამაშება, სადაც გათამაშდება $80 ვაუჩერი, რომელსაც გამოიყენებთ და დეპოზიტზე გექნებათ $80. ყურადღებით იყავით შემდეგ ვიდეოსთან, ასე რომ გაგაფრთხილდეთ და იცოდეთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, აუცილებლად არხი გამოიწერეთ, $2000 გვაქვს დღეს დეპოზიტზე. პრომოკოდი აუცილებლად ჩემი უნდა გქონდეთ გამოყენებული ZERONO, რომ მიიღოთ 10% ნებისმიერ დეპოზიტზე და 50 ცენტს გავჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ასე გვაქვს გათამაშება, სადაც 4 სკინი თამაშდება. ცეცხლმოკიდებული ერთია, მებს მალე მოეკიდება და ამას ორი ცეცხლი იქნება ვაფშე 19-ში. ასე რომ ვინც დაადეპოზიტებთ $10, 3, 5 ან 3-ს მიიღეთ აი ამ სკინების გათამაშებაში მონაწილეობა. კი, იცით პრინციპი როგორ არის. ეხლა 10 რო დარიცხავთ, სამებში მიიღებთ მონაწილეობას, თუ 5-ს დარიცხავთ, მხოლოდ ამ სამში მიიღებთ, თუ 3-ს დარიცხავთ, ამ ორში მიიღებთ მონაწილეობას. წარმატებებს გისურვებთ და მოდი დავიწყოთ ეხლა ქეისების გახსნა, მაგრამ სანამ ქეისების გახსნას დავიწყებთ, ორი სიტყვით ვიღებ პირად სოციალ გეტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35% დანმატი პრომოკოდ ზერონოზე. კარგი, ეხლა რადგან $2000 გვაქვს, მე მინდა და გავხსნი ძალიან ჩვეულებრივად ჩემ საყვარელ, ერთ-ერთ საყვარელ, ოღ, ვერ ვთქვი სიტყვა, ქეისებს, აბა წავიდა. დავიწყეთ ამით და დამთავრდა ცუდად. $300 დავაგდეთ 120? ვა, რომელი რაღაცა ძვირი ყიდა. კაია, $200 მაინც არ არის ცუდი. აბა გლუშიც ორი ცალი. კონდიციონერს ჩავრთავ, თქვენი ნებართვით. არ ვიცი ეს რა ხელთათმანებია, რა ღირს როგორ. $104 250 საშინელებაა. კარგი, ერთი ცალი ეს. აჰა, რა ღირს ეს? 100. Factory new ყოფილა და პროფიტი გვაქვს $200-იანი. მშვენიერი. შემდეგ მინდა ეს. ხო, ეს ცუდია. მაინც კაი იყო. კაი, როიალი. აუ, როიალი სხვათა შორის კაი ხანი არ გამიხსნია. და მე მგონი კაიც იყო რომ არ ვხსნიდი, იმიტომ რომ ეს რა არის, რა ღირს ეს? ნიჩივო. ეხლა ჩემი საყვარელი ქეისი ორჯერ. აქეთ რო და ეს ჯობდა ალბათ, ხო? ალბათ ეს არ ვიცი, ეს იაფი ეღირება აუცილებლად. ბიჭო, რაც მგონია ხოლმე ყველაფერი იაფია, ყველაფერი ძვირი აღმოჩნდება ხოლმე და რა ხდება? კაია, დავაი ორი ცალია ეს. ნუ აქ ვერ ავცდი ამ ფამას, რა თქმა უნდა. $200 რამდენი დავაგდეთ აბა? 145. მაინც არაა ცუდი. კაი, რადიო სტანცია ორი. კაროჩე, არ ვიცი თქვენ როგორ, მაგრამ მე რაღაცა მინდა რომ ეს გავხსნა. აქ რომელი დავაგდე წეღან? ეს დავაგდე, მაგრამ ეს ამათ დამიგდო, ეს აღარ დააგდებს, ტყუილა გავხსნი ამას, აღარ გავხსნი ამას. მოდი რამე სხვა გავხსნათ. რაღაცა Emerald case-ია ახალი ხალხო აგერ. ვაიმე 7% ახლა ამას. მაგრამ დავაგდებთ რამე ეს. დაგვიგდებს. რაღაც არათან ძვირი ღირს, $273 არ ღირს ეს კეისი. ასე რომ მოდი ისევ ეს გავხსნათ. ვითომ დავუფეიქეთ და მიდი აბა ერთი ესენი დაგვიყარე. შენი დედა ვატი. არც მინდა ვნახო რა ღირდა. $90. კაი, ეხლა მე თითო-თითოს გავხსნი აი ამას და ამას და წავალ აპგრეიდში და ვნახო ვაფშე ჯერ რამდენი დავაგდეთ 2000-ზე. ნუ ეს ცუდია, აბა აქეთ. აქეთ, ნუ წინასწარ შედარებით უკეთესი იქნება წესით. არა? რა არის? 119. კარგი, ეხლა ესეც შევაბზრიალოთ. აჰა. $7. ეხლა ვნახოთ რამდენი 2000 გვქონდა და ოთხი. ანუ $2100 დავაგდეთ. ანუ პროფიტში ვართ $100 მხოლოდ და მხოლოდ. კარგი, აბა ეხლა წავედით აპგრეიდებში. მოდი ესენი. ვა, ეს რატო გვაქვს აქ? არ მინდა ეს აქ რომ მქონდეს. აპგრეიდი. ესენი ყველა ჩავდოთ თავის ამასთან ერთად და გავუშვათ. და დავაგდოთ. აი ესე გეუბნებით 5x პირველი ძალიან კაია რა, აი ძალიან მაგარია. კარგი, შემდეგი არის ეს 200 დოლარი 2x-ში. და მე მგონი მარცხნივ უწევს. კი ბატონო, ძალიან ჩვეულებრივად. ხო, მარცხნივ, კარგია. და ეხლა რა ხდება ნახეთ. აი ეს სამი მიდის ესე, ესე და ესე და ესე. არ გადახვიდე არა შენი დედავადი. არა რა კარგად მივიდიოდი. კაი, რამდენი გვაქვს? 4500 დოლარი, ანუ 2500 დოლარი, 2500 დოლარი. ანუ ეს რო ჩვენ გავუშვათ 2700 დოლარში. კაი, 2750 ვთქვათ. აი მე ეხლა აქედან მაგალითად აი ეს ხელთათმანები რო დავაგდო, აი ეს ხელთათმანები რო დავაგდო, ვიქნები იდეალურ პროფიტში, ხვდებით? ანუ 2x-ში ვიქნები. შენი დედავადირე. არ გამოვიდა. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ჩვენ გვაქვს კიდე ესეთი შესაძლებლობა, რომ ეს გავუშვათ 4000 დოლარში. ოხ, რამდენი ნულია? კი არა, რა დები დავწერე. მაგალითად, აი ეს რო ჩავდოთ და 30%-ში დავალოთ, მე მგონი ძალიან კარგი იქნება. აი მეშინია, მაგრამ უნდა გავუშვა რა. და აი ესე ლაღად არხეინად მოვიგე 4000 დოლარი. ძალიან cool. კარგით, დაალაიქეთ ეს ვიდეო არ გამოიწერეთ. არ დაგავიწყდეთ, რომ ამ ის შემდეგ ვიდეოში გვექნება გათამაშება 80 დოლარიან ვაუჩერის. ამ ვიდეოში კომენტარების დაწერა არ არის საჭირო გათამაშებაში მონაწილეობის მისაღებად. შემდეგ ვიდეო როდესაც დაიდება, ანუ დღეს ხო არის 10, 11-ში დაიდება ისევ ახალი ვიდეო. 11-ში როგორ დაიდება? ხო, 11-ში რო ვიდეო დაიდება, 11-ის ვიდეო, 11 წუთის ვიდეოში უნდა დაწეროთ კომენტარები, რომ მიიღოთ 80 დოლარიანი ვაუჩერის გათამაშებაში მონაწილეობა. არ ვიცი რამდენად სწორად ვიყო ყველაფერი, მაგრამ მიხვდებოდით. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ პრომოკოდი აუცილებლად უნდა გქონდეთ გამოყენებული ზერონო და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ მის პროფიტ საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც დამატება ოთხი არაჩვეულებრივი სკინი, 700, 400, 800 და 400 დოლარიანები, 10 დოლარს რო დადეპოზიტოთ, მიიღებთ ყველაში მონაწილეობას. დარჩა კი იცით რა როგორ ხდება. აბა თქვენ იცით, აი ესე და კარგ ხასიათზე დაგამშვიდობებით დღეს და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.